Замбит гардец влили Арчил Татунашвили. Татунашвили схелзе дазиене бе бе унда шепастес, рогорт сичац хлистуис сахипатом дзиме харисхис, расац сикбдили мохо. Дгэс азогадобистуис окупирабу регионши замбит моклули сакмезе самхараулис комиссиури даскуна гахта цнобили. Ана халая гуэтгуис радзария даскунаши дарогори Арчил Татунашвилис мшоблобис позиция. Самхараулис аэронули экспертизис бюрос мермом задебул даскунаши, ромелиц азгадобистуис дгэс гахта цнобили. Деталурад арис ахцарелис дазианебеби, ромелиц дефакто режимис цармомадгенлебма Арчил Татунашвилс миакенес. Татунашвилис мшоблеби амбобнен, ром агнишнули даскуна гаморицхаус им версиас, разец саубробнен дефакто режимис цармомадгенлеби, ром Татунашвили гулис укмарисобит гардаицвала. Татунашвилис дедис русудан Татунашвилис ганцхадебит агнишнули даскуна арисимис Тасториром миси швилиц амебис шедегат дайхопа. Упро деталурат, рас амбобен, агардац швилиц оджахис аурабида, родис цава сарчали Страсбургши, сахалцодабит, Георги Татунашвили, Русетис инаагдек, деталеби нахет, чуэн сиужетчи. Асам дедазияне бекунда мирене були благуи сагнит, начулеты чрило беби, таглечили кунда дамцори кунда хелеби, потехили кунда тити дар кине бит кунда гадабмули, тату кунда титсе да ис тату кун гахуретили кунда. Исред схедарс гарегнула детробода экспертизам самедицино и на зашия паса. Начадевоби сис нажгентеби хия мотехилоба. Комиссии издавскунит Арчил Татунашвилис гардацуалеба ам дазиянебебма гамоицуя. Там обискуали у кошек посебули это и сахло Страсбурги с асамартлши гаигзаунеба. Экспертизис даскуна сакмеши эртертим таварим ткицебуле байкнеба. Георги Татунашвили Русетис инаагмдек асекуя сакме ромлис могебат цамебит моклули Татунашвилис оджахс гарантиребули акс. Августос у кошек там ликнеба сарчели, адам и суплеват Европул с асамартлши. Рачи хеба самхара улис экспертизис даскунас гамузепсим и чатаребул даскунепс. Тадген илиарис Когда перемизези, мизези что-то говорили, кашири, места, дазиане бы всегда, там только что-то шорис, а ну мисек был шорис. Сейчас мы мисят есть квазлиус, имис хар сапузелс, ром гамутзиебат, аримартос, арам холу тауш плюс, укану акоти та газрах полу дамзир гарим вообще, арамет асурмаз даме отхе прима, месаме нацелит, раз чун мигочняру, месаме нацелит тунда икос, месарист самеба. Таскуна ромелиц гаса идум лоебулия савараудо Страсбургшиц, ардгенис шемдег гаса джаровдеба. Амис сурвили окс дамоугидебол экспертс ромелиц оджахис интересепс ицавс. Эмпатия Татунашвилис куалобис сакмезе экспертизас дамоугидеблат атарепс, ромлис шедегебит джер-джеробит уцнобия. Таскуна шиарис мис джелоба имазе ром дазианебебис шедегат цваве кулису кварисоба гахта сикпилис мизези. Сицоцхлеши амиқенебули уамрави дазианеба, ассе мети дазианеба благви сагнит схеулис свадасхва убанши да арэртджеради дартқмеш шедегат асеве ахцэрилобац арис мититебули ам благви сагнебис ром свадасхва благви сагрит шейзеба ихос миқенебули. Соред амастан дакавширебит икнеба чуэнс экспертизаши гамахвилебули урадгеба ром дазианебеби ра албатобит арис миғебули цамебис шедегат. Пикропс ром цамебис авторэби дамкӏвлэлэби ар даисчэбиан, маграм сакартвелос хелисуфлэбисган элементарули набиджис гададгмас итхобс. Экспертизис даскунис гарэшэц оджахи дарцмнэбулия, ром Арчил Татунашвили цамебит моклэс. Цдома ара акам хелисуфлэбасаба. Рогор дасчиан исини акэт ар гадмоулэн, исэти данашаули чай динес жерисе ар гадмодиан акэт осэби да. Верташчиан да, хом айн че узлият, ро халхи тхоулобс фейсбуксе нахэ, ро ахалгаздеби тхоулобен, ро да эркос Арчил Татунашвилис сахэли Московис проспектс да. Улим цдеба ро аканде чиан урдеба да, хэли суплеба. Ари гэбс ахалгаздебис мотховнос, ро ари туалис цинебс. 35 წლის Арчил Татунашвили ოკუპირებულ ახალგორში დეფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებმა 22 თებერვალს დააკავეს. 23 თებერვალს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის ხინვალში გულის უკმარისობით დაიღუპა. Ქართული მხარე ცხედრის გადმოსვენებას 26 დღის განმავლობაში ითხოვდა. საბოლოოდ წამების შედეგად გარდაცვლილი ტატუნაშვილის ცხედარი წითელი ჯვრის ჩართულობით ცხინვალიდან საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე 20 მარტს გადმოასვენეს.
Сарчели, Сахалцо Дабит, Георгий Татунашули, Русатиц и Нагмдек, Страсбургши, Оздео Ракустос Гайкзавнеба. Лариса Атобрива тупа сурдеба савельто чехуревши амтройствис 1 доллари, 2 лари да 56 тетриплерс. Герду банкепса да долларис гадамсрел чехуревши америкули долларис паси ерунули банкис мер дадгенил курстан шедаребит рамдениме тетрит магалия. Дгис ганмолобаши ларис гацвлити курси хшират ицвлебода мизезат экономикури сферос экспертеби сакартвелос ყველაზე მსხვილ სავაჭრო პარტნიორებში თურქეთსა და რუსეთში მიმდინარე მოვლენებს უკავშირებენ. გიორგი კიკაბიძე გვეტყვის რა მდგომარეობა ახლა სავალიუტო ჯიხურებში, რატომ უფასურდება ლარი. Это на полном национальном бизнесе ходит, савалто чихуребши 1 доллар из гиребулеба, орилари да урмодзда тотхмати тетрия, гиве танха дагиш дебат, ткуен коммерциул банкепши 2 доллар из шедзеназ да апиреб, дгасам сакистан да каушебит, кеттебо да ганц хадеби, рогорц специалисты биси се экономикури гундис мхридат, мартуэли гунди традициулат, мосахреобаст амшудебс, картулос небаши ац хадеби ром, аники сапудзоли арарсебобс, дгасис модам тавари китхуа, рам коммуниция ларис ассети, масштабури вардна, специалисты би ац хадеби ром, эс гампиро бебулия, сагар Пактори да амбобен ром туркечи лира катастрофулат вардеба. Тиридан ციფრები იმდენად სწრაფად იცვლებოდა ჯიხურების მეპატრონები ტაბლოზე ცვლილებას ვერ ასრებდნენ. ეროვნულმა ბანკმა დღის ბოლოს ლარის ახალი გაცვლითი კურსი დაადგინა. ლარი დოლართან მიმართებაში თითქმის 7 თეთრით, ევროსთან კი 4 თეთრით გაუფასურდა. 11 აგვისტოს 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 53 თეთრი იქნება. 1 ევროს შეძენას კი 2 ლარად და 90 თეთრად შეძრებთ. Курсის ვალების დროს შეიძლება მოიგო, მაგრამ მე მაგალითად პირადად ზარალი ნახე. Именно то, как уйдет курс, да, литр, как уйдет доллар, когда ларим индо, да, как уйдет, да, мере, в обиции, за анзуират, хидва эмиссии, вот за анзурапати, да, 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 Рамгамуйцуа Ларис Шуиди пунктит гаупасуреба, экономисты бирам дениме мизезе саубробен, манчорис эртерти мезобе сахабзе пошарса були витареба, полотрепшим кветрат гаупасурда туркули лира. Специалисты бис прогнозы теронули валютис гаупасуреба пирол рикши, мадамиене бзия и сахеба, ромлепсат сесхеби доларши ауктаге були. Чуэнс мезобел да саватро партнер куэкнепши, рогоричарис Туркети, Русети да Ирани, мимдинарес мати валютебис гаупасуреба Америку. Доллар там и вертебаши, рац автоматура дичос молодинс картул базар зецром, а машелеба мухвес ларис каупасуребада, из молодини тависава дичос мукалевадиан нишнолован рхевепс. Когда кладазе мета зарал дебиан из адамиене бюсат сесхи, аукс уцхору ауташи матвис дгес магалита дилдан сагамомде аси доллари укуе ати ларит гадзуйта. Традициулия хели суфлебис позиция паники сапудзелия расебобзда мосахлеба шеудзелиям шуйда дигос, ацхадебен экономи гури гундис წევრები, მათი თქმით, ეკონომიკაში არაფერი ნეგატიური არ ხდება და კურსი უახლოეს მომავალში დასტაბილურდება. Карту макроэкономикури сурати, ромелиц ларис курс канапировебс, როგორც უკვე აღნიშნე, არის სრულ შესაბამისობაში იმასთან, რომ ჩვენ ლარის უგზელოდიან სტაბილურობას ველოდოთ. Აღნიშნული დინამიკა რეალურად ფასების სტაბილურობას საფრთხეს ვერ შეუქმნის, იქიდან გამომდინარე, რომ ეროვნულ ბანკს გააჩნია სრული ძალაუფლება და ყველა ბერკეტი იმისათვის, რომ ფასების სტაბილურობა იქნა შენარჩუნებული. Ის რომ ეს არის Сейчас разные экономические факторы бирмашит сакатолу тауробис негативный набиче би арис мизези есть на углу дарас. Шемот гомис периоды рогостеси арис насакутром гамотцо ютан накавширебули митором башим цирде бахом туристы бис накати гарко периодчи эсари этоди пишуловане шемусталы чуени та туамас даемате ба истрома инфляцию процессе бис гамо шесазлуа мотсулова импортис гаизадос да баланси да и рогостеси за пита бирацо ба ларис курс ак чуени земокмеде бис хариски Дарис Чареве, Рунули Банки, Стамос, Вапуш, Дава регулирует. Эксперты биам бобену пасе бисмате без хода схо продукты бзеам дроистус мосалод не лиарарис. Маграм ту валуту из гаупасуре багах задеба, пасе бисмате ба гарда уалик неба. Шурис эпизмизни чаден или дана шаули Георги Чандуриам Самсон Кутателадзе генерли самуша отахши ара регистрирабули ара гитмогло. Прокуратура дгевандели процесси шемдек деталурат ганмардавс ра мохта мимдинарец лист 18 январс. Дгес Рустави Сакалоко сасамартлом Георги Чандуриас патим роба миусаджа. Адвокати дакавабулис удана шаулобазе саупроб саперишпиро самткицепс сакмис прокурори.
Георгий Чантория წარდგენილ ბრალთან დაკავშირებით პროცესზე არ უსაუბრია. Მან მხოლოდ მოსამართლის დარწმუნებას სცადა, რომ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების საფუძველი არ არსებობდა. Თუმცა ჩანტურიას და მისი ადვოკატების არგუმენტები მოსამართლემ არ გაითვალისწინა. Ეს ხალხი მის ახლა ხის დღეისობით არის დაკითხული, მაშინაც დაკითხული იყო, როცა მე პირველად დამოკავეს 2016 და დამშვიდნენ გამოთვალისწინეს. სამჯერ მიმშვენე გასული ამდენი ხანი, ხო შვიდ წელი გასული. მოწმესაც ვერ მოიყვანო, ის თან მივედი უბრალოდ ან Прокурорის თქმით, საქმეში ჭანტურიას წინააღმდეგ მოწმეთა ჩვენებების გარდა აუდიო და ვიდეო მტკიცებულებებიც არსებობს. ლევან ჯალაღონიას განცხადებით, გათავისუფლების შემთხვევაში მიმოლის და მოწმესზე ზემოქმედების დიდი შანსი არსებობდა, რის გამოც პროკურორმა აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა მოითხოვა. ბრალდებულმა მიზანმიმართულად გაანადგურა როგორც ისტანის ამოსი, რომელიც ეცვა კლუბის დროს, ასევე განადგურა ტანის ამოსი, რომელიც ეცვა მას კლუბისას, ასევე განადგურა და გადამალვა ცეს დანაშაულის იარაღი. შესაბამისად, სასამართლომ სრულად გაიზიარა, მიიჩნია, რომ პროკურატურის შემოადგენლობა იყო დასაბუთებული. გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან და გასაჩივრებას აპირებენ ჭანტურიას ადვოკატები. ანა კეკენაძის თქმით, გენერალ ქუთათელაძის მკვლობის მოწმეები განმეორებით დაკითხეს და მათ პირველადი გამოკითხვისგან რადიკალურად სხვა ჩვენებები მისცეს. ადვოკატი ბრალდებას შეკერილს უწოდებს. ძირითადი მოწმეები, რომლებიც ბრალდებას, რომელზეც ემყარება ბრალდება, გამოკითხულები არიან სამჯერ, ოთხჯერ. ისინი თავდაპირველად არ საუბრობენ გიორგი ჭანტურიას ბრალეულობაზე, თუმცა 7 აგვისტოს უკვე ისინი იწყებენ საუბარს, თითქოს გიორგი ჭანტურიამ ჩაიდინა აღნიშნული დანაშაული, თითქოს გიორგი დაინახეს იარაღით და ასე შემდეგ. თუ კი რეალობას შეესაბამება აღნიშნული გარემოებები, სად იყვნენ ისინი 8 თვის განმავლობაში? საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმე ირაკლი თედორაძია ის 2018 წლის 16 იანვარს გამომძიებლებს უყვებოდა, რომ სამსონ ქუთათელაძის მკვლობის ამბავი ბაზრის მოვაჭრეებისგან მას შემდეგ გაიგო, რაც ბაზრის ადმინისტრაციის შენობასთან მიმავალი ხალხი დაინახა. თუმცა მომხდარი მკვლობიდან თითქმის 8 თვის გასვლის შემდეგ თედორაძე პროკურორის ინფორმაციით იხსენებს, როგორ დაინახა გიორგი ჭანტურია იარაღით ხელში. Გარდა მოწმეების ჩვენებებისა, საქმეში გიორგი ჭანტურიას დისფარული აუდიო ჩანაწერიც დევს. მარიამ ჭანტურია ამ ჩანაწერში ოჯახის ახლობელს უყვება, რომ სახლში იარაღს ინახავენ და მისი გატანა პატრულის თვალთვალის გამო ვერ მოახერხეს. მარიამ ჭანტურიას ფარული ჩანაწერი პროკურატურისთვის მნიშვნელოვანი მტკიცებულებაა. Категориულად უარყოფს ამ საუბარს. Საერთოდ ვერ იხსენებს მსგავს საუბარს. Ან შეიძლება სულ სხვა თემაზე იყოს საუბარი და რაღაცნაირად ცდილობენ, რომ ამ თემას დააკავშირონ. გიორგი ჭანტურიას გენერალ სამსონ ქუთათელაძის მკვლელობა ედება ბრალად. დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში მას 7-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. Терроризмის ხელშეწყობის საქმეზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მშარდებული და ძებნილი ახმეთ ჩატაევის ჯგუფის წევრი რუსლან შავაძე დააკავა. გამოძიების ინფორმაციით, რუსლან შავაძემ ახმეთ ჩატაევთან და იბრაგიმ ადაშევთან ერთად საქართველოს საზღვარი არალეგალურად 2017 წლის 27 ოქტომბერს გადმოკვეთა. დადგენილია, რომ შავაძე იმ სახლში ცხოვრობდა, სადაც 2017 წლის 22 ნოემბერს სპეცოპერაცია ჩატარდა. შავაძემ სპეცოპერაციის დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მდებარე ბინა მიტატოვა და მიიმალა. შავაძე სუსმა ბათუმში აიყვანა. თბილისის საქალაქო სასამართლოს 2018 წლის განაჩენით შავაძეს 13 წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი დაკავებული ტერორისტულ ორგანიზაციაში საქმიანობასა და საზღვრის უკანონო გადმოკვეთაში დამნაშავეცნეს. ჩატარებული გამოძიებით და მოპოვებული მტკიცებულებებით დადგენილია, რომ ახმეთ ჩატაევმა იბრაგიმ ადაშევთან და რუსლან შავაძესთან ერთად 2017 წლის 27 ოქტომბერს არალეგალურად გადმოკვეთა საქართველო-თურქეთის საზღვრის კინათი მარადედის მწვანე ზოლის მონაკვეთი, რაშიც დახმარებას ასევე უწევდნენ მათი დანაშაულებრივი ჯგუფის სხვა წევრები, რომელთა მიმართაც თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი იქნა გამამტყუნებელი განაჩენი. ახმეთ ჩატაევი, იბრაგიმ ადაშევი და რუსლან შავაძე მათივე დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებთან სხვა წევრებთან ერთად დაბინავდნენ
Гамдан Калак Тбилиси Бери Габриэль Саусис Гамзирзе Матвис Тандамзрахолебис Мирц Инасар Шерчоу Бинаши Садац Орита Чулмейцлис 27-28 ноембрс чатаребул икна спецоперация Радросац ликвидиребул икна ори террористи Ибрагим Адашеви да Асланбек Солтахметови Ахмед Чатаева Тавия Ипекетка такаебул икна Шоаеб Бурзиеви Агншули спецоперации зрос дайгупа сахамципу усартхобис самсахурис спецданишулебис размис танамшомели Иване Голашвили Руслан Шавадзе спецоперации дацкебамде рамодениме саати тадре сацхоробели бина датова да миимала гамоძიების სრულობის პროცესში იგი დაუსრებლად იქნა მიცემული პასუხისგებაში გამოცხადებული იქნა ძებნა და მიმდინარეობდა აქტიური სამძებრო ღონისძიებები მისი დაკავების მიზნით არსებული ინფორმაციით რუსლან შავაძემ 2016 წლის სექტემბერში მწვანე ზოლის გამოყენებით სოფელ მარადიდის მონაკვეთზე უკანონოდ გადაკვეთა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი და გადავიდა თურქეთის ტერიტორიაზე რუსლან შავაძემ მალევე შეუერთდა სირია ერაყის ტერიტორიაზე მყოფ აჰმედ ჩატაევის დაჯგუფებას და მონაწილეობას იღებდა საბრძოლო მოქმედებებში გარკვეული პერიოდის შემდეგ როდესაც აჰმედ ჩატაევმა დატოვა სირია ერაყის ტერიტორია რუსლან შავაძეც მასთან ერთად გადავიდა თურქეთის რესპუბლიკაში შესაბამისად ჩამოვყალიბდები მის პოზიციასაც გავითვალისწინებ ჩემ პოზიციას ასაც მას გავაცნობ, რა იყო ამ ეტაპამდე, რა ხდებოდა სასამართლოზე, რა ამტკიცებულებები იქნა გამოკვლეული სასამართლოზე და შესაბამისად ჩამოვყალიბდები და გავასაჩირებ. Вин он дайгос оджахши упроси термини сахалхо дамшлс абнес. Омбудсмени пикробс, ом танамедроебаши агнишнули терминис гамок энеба амгарепс, кали шесахеп стереотипул зармодгенепс, ром кали оджахис меоре харис ховани цевриа. Асет термини омбудсмен вам тауробис ахелит гамоцемул актепши пова да оджахис упросис хоопру нейтралури форми чанацлеба моитхова. Рустан Думбадзе цдилоб да гаркова сратом гамо икенеба канамдеблобаши термини оджахис упроси да вин моиазреба упросет. Этуна Рогорц гаирква оджахис упрос умтрособис дадгена реалобискан шорс ар копила, радган картул оджахепши дгесац миичневен ром мамакаци оджахис упросия да амас хснеян сарцмунобита да. Традициебит сорад ам мидгомебс ахалисепс да упромета дагрмавебс картули канумдеблоба асе пикропс. Сахалхо дамцвели ромлис критики саганиц гахта из саканумдебло актеби садац гамок анебулия термини оджахис упроси нино ломджария мимартавс парламентс ром канумдеблоба моаргос демократиул да танасоробис принципепс да оджахис упрос. Термини чанацлос нейтралури термини. Тумца, როგორც гаирква, эс сакитхи проблема сазогадоебис нацилиствис ар цармоадгенс, вин როგორ пикропс оджахис иерархиазе, чвени сюжетидан гаигебт. Оджахис упроси твени аджет, калиат каци? Каци. Радо? Кадзе, дамкаребули оджахи, да, шемосавали, да, асе шемдек. Раскви оджахис упроси каци, ту кали, ван. Ориве эртад агуарепс проблемебс. Мама каци ари упирвелеси да, кали Сахурики, арабис, миси мегопа. Термини арар заутсилебел, ромелис упрочкуяния и сикнева, оджахис упрос да дам тавдеба. Каци шу, каци, сугод. Имиторо эгрия, барсмати деблебши. Оджахис упроси. Арис эгити рами канонч, оджахис упроси, зе термини дээс, арвици. Ту дэс унда шейцуанус, албат. Эс китхва актуалури мас шемдек гахта, рац сахахо дамцвома парламентс рекомендациит мимарта. Омбудсмени амбобс, ром оджахши упроси ар арсебобс да миси ყველა წევრი თანასწორია. Сахалхо дамцволис წარმომადგენლები ამ ტერმინის შემცვლელ საკანონმდებლო აქტებს дискриминациულსა და სტერეოტიპულს უწოდებენ და მისი ნეიტრალური ტერმინის ჩანაცვლებას ითხოვენ. Марталия саканом дебло актепши арариста конкрет эпули, ром оджахи супросет моязреба каци, тумца, насет сазогадоба шарсабурит армодгене бис михадуит, титкмис хуэла шамтховаши еса ам гуарад гани мардеба. Мисси чанацулеба шестац лебелия нейтралури терминит рогорит сикнебода оджахи дан саконтакто пириан схва, сахалхо дамцвели миичневс, ром оджахи супросис ам гуари формули реби сарсебоба, хел суцхоб стереотипе бис кахрмавеба, ста асеве шестац лорик шамтховаши ихос дискримин. Сакитхит омбудсменис დაინტერესება ახალი საქართველოს ინიციატივამ გამოიწვია. Თეონა ჭალიძის თქმით, დისკრიმინაციული ტერმინი ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით მიღებულ საკანონმდებლო აქტებშია. Უფრო კონკრეტულად, თუკი ოჯახის უფროსი მამაკაცია, მას სოციალური დახმარებისთვის განსხვავებული კოეფიციენტი ენიჭება, რაც ქალთა მიმართ დისკრიმინაციას აღრმავებს. Ту оджахис упроси арис каци, ам შემთხვევაში გარკვეული სხვა კოეფიციენტი ენიჭება ოჯახ, რომლის შეფასებაც ხდება. Ის რომ ხაზგასმული არის საკანონმდებლო დონეზე და გამოყენებული არის ტერმინი ოჯახის უფროსი, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში საქართველოში ასოცირდება უფრო კაცთან, რა თქმა უნდა დამატებით უწყობს ხელს და ახალისებს ქალთა მიმართ დისკრიმინაციას. Омбудсменის მიმართ
მართვას მიწვავე რეაქცია მოყვა საზოგადოებრივ ჯგუფებში. მათი ნაწილი საკითხს ხელოვნურად შექმნილ პრობლემად აფასებს და ამბობს, რომ ოჯახში უფროსი მამაკაცია და მას განსაკუთრებული ფუნქციები აქვს. ხალი საქართველოში მეორე ხარისხოვანი კი არ არის. ხალი დაფასებულია და ქართველი კაცი ქალს ეთაყვანება. ეს გამოსახულია ჩვენს კულტურაში, ხელოვნებაში, ცეკვაში, პოეზიაში. იერარქია ხდება ყველგან. იერარქია არის ზეცაშიც, ეკლესიაშიც და ყველგან. სადაც არ არის იერარქია, იქ არის ქაოსი. არსებობს საკითხები, მაგალითად დაცვის უსაფრთხოების ოჯახის, რომელიც კაცმა უნდა იტვირთოს და ეს ბუნებრივიც არის. ჯანდაცვის სამინისტროში ფიქრობენ, რომ ოჯახის უფროსი ოჯახის უფლება მოსილი პირია და ის არ ასახავს კონკრეტულ სქესს. ვინ არის ოჯახში უფროსი, ამას სოციალური აგენტი კონკრეტულ ოჯახში სტუმრობისას ადგენს, სადაც გადაწყვეტილებას ოჯახის წევრები იღებენ. Როდესაც სოციალური აგენტი მიდის კონკრეტულ ოჯახში და აფასებს სპეციალური ფორმის დოკუმენტს, ოჯახის დეკლარაციას, ის ოჯახს ეკითხება, ვინ არის ოჯახის უფროსი, ქალია თუ კაცი. თუ ოჯახის უფროსი არის ქალი, ეს ნიშნავს, რომ ოჯახს აქვს უფრო მეტი საჭიროება და უფრო დიდი შანსია, რომ მიიღოს ქულა ნაკლები. ეს არის უბრალოდ ცნება, რომელიც გამოიყენებოდა და გამოიყენება და არანაირი სხვა რაღაცნაირი დამატებითი დატვირთვა მას არ აქვს. როგორ უნდა გავიგოთ ოჯახის უფროსის განმარტება, ამის განხილვა სავარაუდოდ პარლამენტში მოხდება. მანამდე კი ყველა ოჯახში ინდივიდუალურად წყვეტენ, ვინ არის უფროსი. Საზოგადოების პროტესტმა კლუბ ბასიანს მოსკოვში გამგზავრება გადააფიქრებინა. 15 სექტემბერს კლუბ ბასიანის არტისტებს მოსკოვში რედბულის მუსიკალური ფესტივალის ფარგლებში უნდა დაეკრათ. ბასიანის ამ გადაწყვეტილებამ აზრთა სხვადასხვაობად და კრიტიკა გამოიწვია სოციალურ ქსელში და იმ ადამიანებში, ვინც 12 მაის ბასიანის დასაცავად იდგნენ. ბასიანის არშემდგარი ვიზიტი მოსკოვში თამარ ჯინჯარაძე მოგიყვებათ. ირონიული ქოუბი, მწვავე კრიტიკა და პროტესტი. ასე შეხვდა საზოგადოების ნაწილი ბასიანის რეზიდენტების მოსკოვში გამგზავრების სურვილს. კლუბის სამ დიჯეის 14-15 სექტემბერს მოსკოვში რედბულის მუსიკალური ფესტივალის ფარგლებში უნდა დაეკრათ. ხელობა არის ის, რომ ჩვენ ნებისმიერი სხვა ვიზიტი, რაც კი ყოფილა ჩვენი არტისტების მიერ განხორციელებული მოსკოვში, ყოველთვის ერთი და იგივე არგუმენტით არის ხოლმე ზურგს გამაგრებული, ასე ვთქვათ, რომ იქ არსებობს რაღაცა ჯგუფი ადამიანთა, რომელიც აფასებს თავისუფლებას, აფასებს საქართველოს. ბასიანის რეზიდენტების მოსკოვში გამგზავრებაზე აზრი ორად გაიყო. ნაწილი პრობლემას ვერ ხედავს, ნაწილი კი ამბობს, რომ რუსეთში ჩასვლა იმ კლუბის წარმომადგენლებისგან, რომლებიც ოკუპაციას გმობენ და თავისუფლებას თავარ ღირებულებას უწოდებენ, უხერხულია. რუსეთი არის ის ქვეყანა, სადაც პუტინის რეჟიმი მუშაობს უკლებლივ ყველაზე, სადაც მათი ხელდასხმის გარეშე არ იმართება არც ერთი ღონისძიება. თუ ჩვენ რუსეთთან გვინდა საქმიანი სავაჭრო ურთიერთობები და თუ ჩვენ გვინდა იქაური ფული, მოსახლეობის ის მცირე მარგინალური ნაწილი უნდა შეეგუოს იმას, რომ აქ რუსი ტურისტები ჩამოვლენ და ჩვენი მსახიობები, არტისტებიც წავლენ იქ. უამრავი ირონიული პოსტისა და კრიტიკის შემდეგ ბასიანის ფეისბუქის გვერდიდან ვიგებთ, რომ რეზიდენტებმა და კლუბის ერთ-ერთმა მფლობელმა მოსკოვში ვიზიტი გააუქმეს. ბასიანის დამფუძნებლებმა პროტესტის შემდეგ სპეციალური განცხადება გაავრცელეს. გულწრფელი საზოგადოებრივი პროტესტის გათვალისწინებით ჩვენმა გუნდმა ღონისძიების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო. იმ ღონისძიების, რომელიც უნდობლობის გამო ანგარიშწორებისა და დაპირისპირების იარაღად იქცა. მივესალმები ბასიანის გადაწყვეტილებას გაუქმების თაობაზე. ფიქრობ, რომ ყველა შემთხვევაში ეს იქნებოდა ძალიან საზარალო რამ თვითონ ბასიანისთვის და იმ ბრძოლისთვის, რომელსაც მათივე თქმით ისინი აწარმოებენ როგორც სისტემის წინააღმდეგ, ასევე თავისუფლებისთვის. განსხვავებული პოზიცია აქვს სამოქალაქო აქტივის დავით სუბელიანს. ის მიიჩნევს, რომ ბასიანი არასწორი სამოქალაქო აჟიოტაჟის მსხვერპლი გახდა. ალბათ ყველა ხვდებით, რომ ბასიანს იმიტომ არ გადაუწყვეტია რუსეთში წასვლა, რომ შემდეგ ერთ დღეში გაეუქმებინა ამ ხელ აჟიოტაჟის მსხვერპლი გამხდარიყო თავად. ძალიან ბევრი კარგი ადამიანი, რუსი აქტივისტი არსებობს, რეივერები არსებობს და მათთვის ეს გამოდა ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ კონტაქტში მოსულიყვნენ ჩვენთან, იმ ხალხთან, ვინც ამას ყველაფერს ვაკეთებთ ერთად. Together we dance, together we stand. We dance together, we fight together. საზოგადოების პროტესტმა მოსკოვური ვოიაჟი ჩაშალა. ახლა საინტერესოა, ექნება თუ არა გავლენა რუსეთში არ შემდგარ სტუმრობას კლუბის იმიჯზე.
საქართველოს ზოგიერთ რეგიონში რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო ავტოტრანსპორტის გადაადგილება ცალკეულ მონაკვეთებზე დროებით შეფერხდა. უხინალეკის გამო საავტომობილო გზები დაიტბორა და მოქალაქეები გარკვეული შეზღუდვებით გადაადგილდებოდნენ. ამ დროისთვის აჭარის რეგიონში სტიქის ზონებში წყლის დონემ საგრძნობლად დაიკრო, ასევე სრულად აღდგენილია სატრანსპორტო მოძრაობა. მოსახლეობის ინფორმაციით სანიაღვრე არხები მოუწესრიგებელია და ნალექის დაგროვება სწორედ ამან გამოიწვია. Лермацуимам проблемები შეუქმნა სამეგრელოსაც სოფელ შამადელა გარესამყაროს მოწყდა მდინარე სკაიას ადიდების შედეგად გზა ჩაიხერღა წაღებულია ხიდები დატბორილია თხილის ბაღები დახოცილია შინაური ფრინველები და განადგურებულია მოსავალი ადგილობრივების სასმელი წყლის გარეშეც დარჩნენ ქაცმეთის სამუშაოების დასაწყებად სამეგრელოში წყლის დონის კლებას ელოდებიან საქართველოს შემდეგ უცხოეთის სიახლეების როლის შედეგად 4 ადამიანი მათ შორის 2 სამართალდამცველი დაიღუპა კანადაში. ადგილობრივი პოლიციის ინფორმაციით დაკავებულია ერთი თავდამსხმელი მიმდინარეობს ძებნის ოპერაცია. სამართალდამცველები რაიონში მცხოვრებ მოსახლეობას მოუწოდებენ არ გავიდნენ სახლებიდან სანამ სპეცოპერაცია მიმდინარეობს. თავდასხმის მოტივი ამ დრომდე უცნობია. მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. Аномалиური სიცხის გამო გერმანიაში ლუდის მოხმარება მკვეთრად გაზრდილია, თუმცა გერმანულ ლუდ სახარს კომპანიებს ამის გამო ახალი პრობლემები შექმნათ. ქვეყანაში ბოთლების და ყუთების მკვეთრი დეფიციტი შეიქმნა. ლუდ სახარშები სოციალური ქსელებითაც მიმართავენ მომხმარებლებს და ბოთლების ჩაბარებას თხოვენ. ლუდ სახარშებში აცხადებენ, რომ ახალი ბოთლების დამზადების ტემპი ლუდის მოხმარების ტემპს ვერ ეწევა. Ასეთი ყოველ ინფორმაცია ამ დროისთვის მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.